ზებზე შექმნილი მდგომარეობის გამო გამოძახებებზე აგვიანებენ ბათუმის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები. დანიშნულების ადგილზე მისასვლელად საცობების გამო სამედიცინო დახმარების ექიმებს სულ მცირე ერთი საათი სჭირდებათ. განსაკუთრებით რთულია ქალაქთან შემოერთებულ ტერიტორიებსა და სოფლებში გადაადგილება, სადაც გზები თოვლის საფარისგან კვლავ გაუწმენდავია. გაზრდილია გამოძახებების რიცხვი. მაგალითად, გასული 24 საათის განმავლობაში ცენტრში 311 გამოძახება დაფიქსირდა. როგორც აქ ამბობენ, მათი უმეტესობა მაღალ ტემპერატურას უკავშირდება. მედიკოსები მოსახლეობას მოუწოდებენ გართულებების თავიდან აცილების მიზნით მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში ახლომდებარე პოლიკლინიკებს მიმართონ. არის ძალიან სერიოზული საცობები, გადაადგილება ჭირს, მიუხედავად იმისა, რომ თოვლიშრობა დაიწყო, მაინც ჭირს გადაადგილება. იყო რამოდენიმე საათიანი დაგვიანებები გამოძახებებზე, მხოლოდ და მხოლოდ ამის გამო. მობილიზებულია 15 ბრიგადა თავისი ტრანსპორტით, ყველაფრით, ავტოპარკით, აბსოლუტურად, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი მიზეზი ჰქონდა გადაადგილების და საცობების გამო, ბრიგადები დროულად ვერ მიდიოდა გამოძახებებზე. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოსახლეობას მინდა მიმართოთ ხოვნით, რომ მაქსიმალურად მიმართონ ამბულატორიებს, პოლიკლინიკებს, უბნის ექიმებს. ამაზე რეგულირება არის ახალი, დილის 9-დან საღამოს 9-მდე ყველა ამბულატორიაში, პოლიკლინიკაში მუშაობს უბნის ექიმი, პედიატრი.